Rahteba orat gaqopil naționalur mozdraobashi partia Batumshi naționalur mozdraobis 8 წევრმა დატოვა. Მათ შორის არიან საკრებულოს და აჭარის უმაღლესი საბჭოს წევრები პარტიიდან წასვლის შესახებ განცხადება გააკეთა გიორგი კირთაძემ და მიზეზებზეც ისაუბრა. Დია მამისეიშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. Დია, რა პროცესები მიმდინარეობს, რას ამბობენ პარტიის წევრები ნაციონალურ მოძრაობაში? Tavari motivi არის განვითარებული პროცესები ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში და ის თუ როგორ იღებენ პარტიაში გადაწყვეტილებებს, სწორედ ასეთია პარტიიდან წასული პოლიტიკოსების განაცხადი, რომ მათთვის ის მართვის მოდელი, რომელიც ემსგავსება ივანიშვილის რეჟიმს, არის მიუღებელი და შესაბამისად არაპირებენ მონაწილეობის მიღებას ამ ყველაფერში, როგორც პროცესები ვითარდება. Სწორედ ეს არის კრიტიკის მთავარი საფუძველი და ისინი საუბრობენ პირდაპირ, რომ ახლა იქნება ახალი პლატფორმა, საიდანაც რასაკვირველია გააგრძელებენ ბრძოლას ივანიშვილის წინააღმდეგ, თუმცა როგორც ამბობენ, ყველა მათგანისთვის ძალიან მძიმეა იმ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის დატოვება, რომელთანაც ბევრი წელი და ბევრი ბრძოლა აკავშირებთ. Რა შეეხება მდგომარეობას, ამ დროისთვის უნდა ითქვას, რომ წევრთა უმეტესობამ ბათუმის ორგანიზაცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის დატოვა საკმაოდ ბუნდოვანია, რა შეიძლება მოხდეს აჭარის უმაღლეს საბჭოში, ბათუმის საკრებულოში, რადგან იქ 13 წევრი ჰყავდა ფრაქციაში ერთიან ნაციონალურ მოძრაობას, აქედან რომელთაც უკვე პარტია დატოვეს, ასეთი არის 7, შესაბამისად უმეტესობა როგორ უნდა მიიღონ გადაწყვეტილება და რა ფორმით გაგრძელდება თანამშრომლობა, ეს არის ძალიან საინტერესო. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მოქმედი და ყოფილი წევრები როგორ ითანამშრომლებენ ერთმანეთთან, რასაკვირველია ეს კითხვა ღია რჩება, თუმცა ალბათ მომავალი და განვითარებული პროცესები გასცემს პასუხს ამ კითხვას. მაგრამ ერთი რამ აშკარა, ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან წევრების გადინება დაიწყო, პრინციპში ჩვენ ცვლილებების მოთხოვნა უკვე ნახეთ გასული კვირის განმავლობაში, გაცხადებული უარიც მოვისმინეთ ამ ცვლილებებზე და გადალაგებებზე და როგორც ჩანს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ძველ და სტაჟიან წევრებს ახლა ერთადერთი გზა დარჩათ, რომ გავიდნენ პარტიიდან, რადგან ისინი არეთანხმებიან ამ მართულ სტილს და ახალი სივრცე იპოვენ, რადგან ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში მათ გათვალისწინებას არავინ აპირებს. Ბორდის იდეით დაწყებული, რომელსაც მიშა უჭერდა მხარს, დობის საბჭოთი გაგრძელებული, რომელსაც 40,000-ზე მეტმა ადამიანმა მოაწერა ხელი ნიკა მელიას მიერ გამოქვეყნებულ პეტიციას გულისხმობ, ყველა მცდელობა იქნა განხორციელებული პარტიაში ერთობის შენარჩუნებისთვის, მაგრამ პასუხად საბოლოოდ მივიღეთ ის, რომ 2025 წლამდე პარტიაში არაფერი შეიცვლება და 2024 წლის ამ ყველაზე მნიშვნელოვან და გადამწყვეტ არჩევნებში ნაციონალური მოძრაობა წარდგება ისე, როგორც არის დღეს. Ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ამ ყველაფერს დაუსვათ წერტილი. Ურთულესი გადაწყვეტილების მიღება გვიწევს, მაგრამ ჩვენ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება და ვტოვებთ ნაციონალურ მოძრაობას. რა თქმა უნდა, ჩვენ ვარდების რევოლუციის იდეალების ერთგულები და ვაგრძელებთ ბრძოლას. ვაგრძელებთ ბრძოლას პოლიტიკური მართლმსაჯულების დასრულებისთვის ამ ქვეყანაში. Და რა თქმა უნდა, მიხეილ სააკაშვილი უნდა იყოს ბოლო პოლიტიკური პატიმარი ამ ქვეყანაში და მან რაც შეიძლება მალე უნდა დატოვოს საპროფილე და გათავისუფლდეს ყოველდან და რა თქმა უნდა ძალიან სწრაფად უნდა ჩამოცილდეს ბიძინა ივანიშვილის ოლიგარქიული რეჟიმი ხელისუფლებას. ამისთვის გავაკეთებთ ყველაფერს. Ოღონდ სამცხოვრებ უკვე ამ ყველაფერს ჩვენ გავაკეთებთ ახალი პლატფორმიდან. ჩემი ცხოვრების ნახევარზე მეტი გავატარე ნაციონალურ მოძრაობაში და გავატარე იმ იდეალებს და იმ იდეების რაც ნაციონალურ მოძრაობა და ვარდების რევოლუცია ისახავდა მიზნად. Უბრალოდ მართლაც რომ კურთს ფელად მინდა უთხრა ჩემს ამომრჩევლოს და ჩვენ ამომრჩევლოს, რომ ყველანაირი შანსი ამოვწურეთ ერთობის, ჩვენ ცადეთ, მაგრამ ჩვენ ვეღარ ვხედავთ რესურს ერთობის და ნაციონალური მოძრაობის ახალ მენეჯმენტთან ერთად გაგზელებას. ამიტომ ქალაქ ბათუმის საკრებულოს ფრაქცია ერთიან ნაციონალური მოძრაობის თავისუფლების კვარტალის ფრაქციის წევრების უმრავლესობა მიიღო გადაწყვეტილება და ჩვენ ვერთებთ აღნიშნულ განცხადებას, ჩვენ ვერთებთ ნაციონალურ მოძრაობას. პარტია, რომელსაც ამბიცია აქვს და პრეტენზია აქვს ხელისუფლება ჩაანაცვლოს, ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ადამიანები, ერთგული თანამებრძოლები, რომლებიც ბრძოლის წინა ხაზზე იდგნენ ყოველთვის, აღარ დატოვეს პარტიაში, ყველა კარი ჩაკეტეს, ერთის შეხედვით ერთი ხელით თითქოს ერთობისკენ მოგვიწოდებენ, მაგრამ მეორეს მხრივ რას აკეთებენ, ყველამ ნახეთ. ჩვენი მთავარი ამოცანა იყო, არის და რჩება
Bizina Ivanishvilis rusuli regimis damrțheba. Magram, ce mi-guacinie romis platforma, romel platforma zicuiavit, dremde, dres, ver asahaus, da, ver ashivs, cartul de cenebis alternativă, simitom rom, național mudrobis, ahali management, smir, mihebuli, huela, gadat, spetile, batavisi, șinarsi, da, formit. Sam suharot arapit gans, hodeba, im partizgan, romlis sinamdeg, zolașit, suart, ce mi-lebizgan malubaș. Mașa Sertia, Naționalul Mudrobis, Ahali Management, Iskceva, Dagadat, Hotel, Bebe, Araprit, Gans, Hovdeba, Imiskan, Visac, Naționalul Bebe, Ebrzodnes, Tore, Dasetia, Opilic, Evrabis, Gans, Hadeba, Ertia, Naționalul Mudrobis, Ahali Management, Sisini, Aigive, Ben Ivanishvili, Martuel, Obasnanda, Tore, Dasexnian, Miuheb, Lobas, Ratom, Vegarga, Grzelebe, Suas, Am Politicor, Partia, Stanertat, Magram, Zvel, Ahal, Mukmedanuda, Hopil, Naționalul Mudrobis, Evrabis, Ertirama, Ertia, Neptu, Hoela, Matkan, Surs, Michel, Sakašvilis გათავისუფლება ქვეყნის გადარჩენა, მაგრამ როგორც ჩანს, ბრძოლის ხაზი იქნება განსხვავებული. Რასაკვირველია, ლეგიტიმურად ჩნდება კითხვა, ვინ იქნება შემდეგი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი უკმაყოფილება მოისმინეთ, ბევრი ადამიანისგან გამოთქმული და შესაბამისად ალბათ ისინიც მიიღებენ ბათუმის ორგანიზაციის წევრების მსგავს გადაწყვეტილებას. მათი რაოდენობა ნამდვილად მზარდია, თუ გავითვალისწინებთ გასული კვირის ტენდენციას და განაცხადებს მათ შორის სურვილს ცვლილებების პარტიაში. მომდევნო დღეები გამოაჩენს, ვინ მოაწერს ხელს ნაციონალური მოძრაობიდან გასვლას და ასევე ძალიან საინტერესოა კითხვა, რა ახალ პლატფორმაზე არის საუბარი, როდესაც ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ყოფილი წევრები ამბობენ, რომ ბრძოლა გაგრძელდება, საიდან და ვისთან ერთად, ამასაც ალბათ დრო გვიჩვენებს. რაც შეეხება პასუხს ახალი მენეჯმენტის მხრიდან, ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ბათუმის ორგანიზაციის მოქმედი წევრები ამბობენ, რომ ეს გადაწყვეტილება დაგვიანებული იყო და მათ უკვე ყოფილ თანაგუნდელებს აქამდეც უნდა მიეღოთ გასვლის შესახებ გადაწყვეტილება, რადგან ბოლო თვეების განმავლობაში ისინი ფორმალურად ირიცხებოდნენ ერთიანი ნაციონალურ მოძრაობაში, მაგრამ პარტიაში არაფერს აკეთებდნენ. Partiași șignit, copnada, partii islandzva, gineba, da, tazianeba, are tsudi, iho tsudi, da, drese, amas dausues, certili, imedia, imedsvitoeb, da, ehlamati, samizne, ikneba, kartuliec, neba, imedsvitoeb, tauisi, bizina Ivanishvili, mogalate, helisuplevi. Aserom, ez gadatskvetileba, kideertevambo, iho dres. Დაგვიანებულით, სამწუხაროდ ეს ადამიანები უკვე დაახლოებით 8-9 თვეა პარტიიდან, ისედაც გასულები არიან და ამ ხნის განმავლობაში ისინი ეცდებოდნენ მაქსიმალურად ეს პარტია დაეზიანებინათ. ყველა მცდელობა მათ არა. Ოღონდ ჩვენ ერთიან ნაციონალურ მოძრაობის მენეჯმენტს, მიხეილ სააკაშვილს ამ მცდელობა ჰქონდა ყოველდღიურად და ყოველდღიური ურთიერთობა ჰქონდა, ნუ სამწუხაროდ ეს გადაწყვეტილება კიდე ერთხელ მომობ რამდენიმე თვის წინ ჰქონდათ მიღებული, უბრალოდ დღეს გააფორმეს ეს ოფიციალურად. ფიქრობ, ერთადერთ მიზანს ემსახურება დააბნიოს ჩვენი ამომრჩეველი, გაურკვევლობაში ამყოფოს, თან ახლა ძალიან რთულ დროში ვართ, ხო, წინა საარჩევნო პერიოდია. მაგრამ ვფიქრობ, რომ ჩვენ ამომრჩეველმა არაერთ გზის გაიარა ეს გზა. Rugoiva de ახლა ახლა ძალიან საინტერესოა რა სიტყვის პარტიის ახალი თავმჯდომარე ლევან ხაბაიშვილი, როგორი იქნება მისი პოზიციონირება. Ის ამტკიცებს, რომ მაგალითად ზოგ ძველ წევრთან მიმდინარეობს მოლაპარაკებები, რა ეტაპზეა და რამდენად წარმატებულია, რასაკვირველია ეს კითხვა, არის მნიშვნელოვანი. Ძალიან საინტერესოა ასევე ნიკა მელიას პოზიცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ყოფილი თავმჯდომარის. Მასთან ახლა ნამდვილად ბევრი კითხვა დაგროვდა, ჯერჯერობით ის მედიასგან კომუნიკაციისგან იკავებს თავს, თუმცა ალბათ უახლოეს ხანებში უპასუხებს იმ კითხვებს, რომლებიც მის გარშემო ნამდვილად არსებობს.